ასეთი თბილისი არასოდესარ ყოფილა, არ არის ჟანგბადი, ყველგან არის საწოლი. ახალგაზრდობა მასიურად არის დაუსაქმებელი. ჟღატაკი ხალხის. ბევრი ისტორიული შენობები არის მოულელი. დანობიანება, არასტორი განაშენიანება, ჰაერის დაბინძურება. პარტირება. უმუშევრობა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. სოციალურად დაუცველი ოჯახების გასაჭირი. აი ჰაერის დაბინძურება. საცობები. ჟანგბადობა. დასაქმების პრობლემა. ვინ იზრუნებს საქართველოს პოლიტიკურ, ეკონომიკურ და კულტურულ ცენტრზე ოქტომბრის არჩევნების შემდეგ? ვის მისცემს ხმას დედაქალაქის მოსახლეობა? თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეობის და დეპუტატობის კანდიდატები 7 პარტიიდან. ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა. ბიუჯეტი წაერთვება კორუმპირებულ ჩინოვნიკებს და მოხმარდება თბილისს და თბილისელებს. ევროპული საქართველო. ეს არის ნაბიჯი იქითკენ, რომ ეს იყოს ნორმალური ევროპული კარგი სასიამოვნო ქალაქი. პატრიოტთა ალიანსი. ჩვენი გავარჯვების შემთხვევაში სოციალურად დაუცველს შემწეობას ვეღარავინ მოუხსნის. დემოკრატიული მოძრაობა. ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტებია ადამიანი, ოჯახი, გარემო. ლეიბორისტული პარტია. სოციალური საკითხები ჩვენთვის უყოთ პრიორიტეტი იყო და ამისთვის ჩვენ ვიბრძოდით. ეს პროცესები გაგრძელდება. და რესპუბლიკელები. ვიხილავთ გადაწყვეტლებებს როგორც მოქალაქეები, პოლიტიკოსები და არა როგორც მრევლი. ისინი თქვენი ხმების მოსაპოვებლად იბრძვიან. რა პასუხი აქვთ პარტიული სიების პირველ ნომრებს თბილისელი ამომრჩევლის პრეტენზიებზე და მედიის წარმომადგენელთა კითხვებზე? პოლიტიკოსები 4 კრიტიკული ჟურნალისტის პირისპირ: თამარ ბაღაშვილი და ნოდარ მელაძე, რუსთავი ორი, მერაბ მეტრეველი, ტელეკომპანია კავკასია და ნინო ზურიაშვილი, საგამოძიებო სტუდია მონიტორი. ვისი პასუხი იქნება ყველაზე დამაჯერებელი თქვენთვის და ვინ შეძლებს მოსახლეობის პრობლემებთან გამკლავებას? გააკეთეთ არჩევანი არჩევანთან ერთად. დღეს, მთავარ არხზე.